პარტია თავისუფალი საქართველოს რეგიონული ლიდერი მინდია გაჭაღმაძე თავდაპირველად საერთო მრიცხველებს და მისგან გამოწვეულ პრობლემებს შეეხო და აღნიშნა, რომ საერთო მრიცხველებში დაფიქსირებული დანახარჯი ხშირად რეალურად მოხმარებული ელექტროენერგიის არაადეკვატური იყო, რის გამოც მოსახლეობას რამდენჯერმე გაზრდილი თანხის გადახდა უწევდა. კერძოდ მათ ყველას ჰქონდათ მრიცხველები, რომლებიც იყო ძველი, მაგრამ შემდეგ ამ კომპანიამ დაუყენა ერთი მთლიანი მრიცხველი, სადაც ეს ინდივიდუალური მრიცხველებიდან ის დანახარჯი ტარდებოდა ამ თავარ მრიცხველში და ეს არასდროს არ ემთხვეოდა ერთმანეთს. ეს გამოდიოდა, ეს ელექტროენერგია იკარგებოდა, მაგრამ სად იკარგებოდა? მოსახლეობა აღშფოთებულიყო. ამჟამად სოფლად მიმდინარე გამრიცხველიანების პროცესი კი, როგორც კეჭაღმაძემ აღნიშნა, დარღვევებით მიმდინარეობს. როგორც თავისუფალი საქართველოს რეგიონულმა ლიდერმა განაცხადა, ახალი მრიცხველები გაუგებარი მიზეზით არ ილქვება, რაც ეჭვის საბაბს ქმნის. კი, გასაგებია, რომ ერთ დღეში ყველაფერი ვერ გაკეთება, მაგრამ ეს პროცესი, რომელიც დაიწყო მაგალითად კონკრეტულად მერიაში, რომ დაიწყო და იქ ეხა ახალი მრიცხველია დაყენებული, ის დალუქული არ არის. თავისუფალი საქართველოს რეგიონული ორგანიზაცია მოითხოვს, რომ შესაბამისი სტრუქტურები კომპანია ენერგოპროჯორჯიას საქმიანობით დაინტერესდნენ და რეაგირება სწრაფად მოახდინონ. ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია ჩვენ ზემდგომებს, ჩვენი გურიის ამ პრობლემის თაობაზე და ალბათ შემდგომში თვითონ თუ კი არა ალბათ ჩათვლიან საჭირო, თუ ამაზე უფრო სერიოზული ყურადღება მიაქციონ.